თეთრში ნანი მიროტაძე, პოლიტიკოსი, პარლამენტის ყოფილი წევრი, ნინო გოგუაძე, პარტია დროას წევრი, არიან ჩვენი სტუმრები, მათ ერთად საუბრობ პოლიტიკურ პროცესებზე და საკადრო ცვლილებებზე. დიდი მადლობა ამ გაცემაში მონაწილეობისთვის, ქალთო ნინო. თქვენ რა გაიგეთ აი ამ ამბიდან, რაც ახლა მოხდა გუშინ ტიკარაძე წავიდა, მაგრამ დღეს გავიგეთ, რომ ის დარჩება ახალ წლამდე თანამდებობა თანამდებობრივ მოვალეობას შეასრულებს, არ და გუშინ თქვა, რომ მეო პარტიის ოფისში ვიქნებიო, პოლიტსაბჭოში ვიქნებიო და პარტიაში ვიმუშავებო. მოკლედ, არ ვიცი, თქვენ როგორ გაიგეთ? მე მაგალითად ვამტკიცებ, რომ რაღაცა ჩაიფიქრა ივანიშვილმა. მოგესალმებით, მადლობა მოწვევისთვის, მივესალმებით თქვენს მაყურებელს. მართალი გითხრათ, ჩემთვის საერთოდ მნიშვნელობა არ აქვს ამ მთავრობაში ვინ იქნება და რა პოზიციას დაიკავებს, იმიტომ რომ ყველა ვიცით, რომ გადაწყვეტილებას იღებს ბიძინა ივანიშვილი და ეხლა მე მგონია, რომ ჯერ დაუმთავრებელ პროცესს ვადევნებთ. თვალს ეს პროცესი არ დამთავრებულა, ასე მგონია მე, იმიტომ რომ ქალბატონმა ტიკარაძემ განცხადება გააკეთა პარტიის ოფისიდან, ესეც ნიშანდობლივი იყო და თქვა, რომ მე პოლიტსაბჭოში ვრჩებიო, ილაპარაკა მიღწევებზე ამ გაგანია პანდემიის პერიოდში, სადაც მართლა 13,000 ჩვენი თანამოქალაქე არის გარდაცვლილი და აი ამ განუკითხაობაში, ეპიდემიოლოგიურ განუკითხაობაში ერთი სიტყვა არ უთქვამს პანდემიაზე. რაც შეეხება პარტიის ოფისიდან გაკეთებულ მის განცხადებას, ეხლა დიდი პოლიტიკური აქტივობით და პოლიტიკური განცხადებებით ეკატერინე ტიკარაძე არ გამოირჩეოდა, ხო ის მხოლოდ ჯანდაცვის სფეროზე ლაპარაკობდა. პოლიტსაბჭოს წევრი არის, ის ჩასვეს, ღარიბაშვილი დაბრუნდა მას შემდეგ, ხო? ხაზგასმით თქვა, დღეს აღმოჩნდა, რომ ის, რა თქმა უნდა, ეს გადაწყვეტილება მიიღო ბიძინა ივანიშვილმა და სასაცილოა ღარიბაშვილიც, რომ ამბობენ, რომ ღარიბაშვილმა გაუშვა, იმიტომ რომ ღარიბაშვილი ვერავის ვერ გაუშვებს ბიძინა ივანიშვილის გადაწყვეტილების გარეშე, მაგრამ რატომღაც მგონია, რომ ეს პროცესი ჯერ არ დამთავრებულა და ცოტა ხანში შეიძლება სულ სხვა პროცესი ვიხილო და შეიძლება. ხო, ესგანც და არის, წინასტუმართანაც ლაპარაკობდით ამას, რომ და დამეთაბოლოს გიგულავა, რომ აი ხო დღევანდელმა ამბავმა, რომ ის დარჩა ამ თანამდებობაზე, ცოტა სხვა განცდა და შთაბეჭდილება დატოვა. რომ პრემიერი გამოსული არ იყო ხოლმე კანცელარიიდან და უკვე ახალი პრემიერი შედიოდა და მთელი გუნდი გებოდა და ხო, იმ წასულ თავის თანაგუნდელ პრემიერს, რავიც მე ქვას აწევდა აღმართში, ხო? საშინელებები გვინახავს. ეხლა ტიკარაძე რატომღაც თვის ბოლომდე დარჩა, მე არ ვიცი, მე ერთადერთი ვიცი, რომ არაფერი ამ ქვეყანას არ ეშველება, ამ ხელისუფლებას არ ეშველება, სანამ ესეთი სტილის მართველობაა და სანამ ბიძინა ივანიშვილს აქვს აბსოლუტური და აბსოლუტურად შეუზღუდავი მართველობა. ტიკარაძე სასწავ, რატომ დაინიშნა, ან რისთვის წავიდა? ესეც ის ბიძინა ივანიშვილმა ინიშნება მხოლოდ ლოიალობის და მასთან ახლობლობის ნიშნით, რატომ გაუშვა მიშა სააკაშვილის პროცესთან აკავშირებენ, მაგრამ მე არ მგონია, რომ ხო შეიძლება რაღაც ესეთი ტაქტიკური ამოცანა იყო ეხლა მისი ჩამოშორება, მაგრამ კიდევ ერთხელ ამბობ, რომ მგონია, რომ ეს პროცესი ჯერ პროცესია და არ დასრულებულა. ახლა დაიწყო, სავარაუდოდ, ხო, რაღაც პროცესი? ანი, რას ფიქრობ? რა პროცესი დაიწყო და თუ ტიკარაძე, ნუ აი ეს ვერსია, რომელსაც მე პირდაპირ ვამბობ, არ ვემხრობ იმას, რომ ტიკარაძე დაისაჯა, იმიტომ რომ სააკაშვილზე ადამიანური პოზიცია დააფიქსირა. მოგესალმები. არა, სულაც არა, მე მგონი ვიწყებს საბოლოოდ გაირკვა, შეიძლება გაირკვეს, რომ მან რაღაცნაირად გადაარჩინა კიდევაც ოცნების რეპუტაცია მთლად დალეწვისგან, რომელიც ღარიბაშვილმა ჩაიდინა, ხო? პოლიტპატიმრად გამოაცხადა ფაქტიურად სააკაშვილი, ოფიციალურად აღიარებინა მთელ მსოფლიოს პოლიტპატიმრად. ანუ ამ ფონზე შესაძლოა ტიკარდეს მადლობაც უთხრან ცოტა ხანში, მათ შორის ბატონმა ბიძინა. ხო, მეც არ ვფიქრობ, რომ კონსილიუმის გამო ან ბოლოს განვითარებული პროცესების გამო, რომელიც მიხეილ სააკაშვილს უკავშირდება, ეს ისე არ არის. არც იმის გამო, რომ პანდემია მძინვარებს და პრაქტიკულად ჯანდაცვის სისტემა მთლიანად ჩამოიშალა, არც იმის გამო, რომ ძალიან ბევრი ფული ამ პანდემიის პირობებში, რომელიც გამოყოფილი იყო ჩვენი მოქალაქეებისთვის, ვიღაცების ჯიბეებში დაილექა,
და კიდევ ბევრი რამის გამოც არა. რასაცლები ვარ მართლა. ლაპარაკობთ რატო წავიდა ტიკარაზე, რომელიც აი 2 წლის წინ უნდა წასულიყო, მე მგონი. არ საერთოდ იმიტომ რომ პანდემიის პირველივე ტალღაზე უნდა წასულიყო, თუ არა და მეორეზე მაინც უნდა წასულიყო, რომ ვერაფერ ვერ მოემზადა და ჟანბადივე. ამიტომ ეს კიდევ ერთი დასტური არის იმის რომ რატო დაინიშნა, რომ არ ვიცოდით, მაგრამ დაინიშნა, რომ რატომ არ მოხსნეს თავის დროზე და არ მოხსნეს, იმიტომ რომ არ უნდა და მაშინ ბიძინა ივანიშვილს და ახლა ირაკლი ღარიბაშვილმა კი არ მოხსნა. ბიძინა ივანიშვილმა მიიღო ეს გადაწყვეტილება. კიდევ ერთხელ არ მოხსნა. გამიიღო გადაწყვეტილება. დღემდე არ ვიცით რა არის ეს მოხსნა თუ შეიძლება ზეგ დანიშნოს ღარიბაშვილის ადგილზე. ეს წარმოვიდგინე. გუშინვე გამიჩნდა ეს გამიჩნდა ეს განცდა. და მგონი ოცნებაც ძალიან დაბნეული. შეიძლება ქონდეს ისეთი მოცემულობა, რომ ახალ პარლამენტს მოუხდეს რიგარეშე სხდომაზე შეკრება ახალი მინისტრთა კაბინეტის დასამტკიცებლად. არ ვიცით რა ხდება. ფაქტი არის, რომ რაღაც გაუგებრობა და ძალიან სერიოზული არეულობა არის და ყველანუ დააბრალებენ ახლა ირაკლი ღარიბაშვილს ტიკარაძის მოხსნას. ნუ დააბრალებენ, არც დაიბრალოს, არც ეცადოს, იმიტომ რომ არ ხდება ხოლმე ხა ბიძინა ივანიშვილის შემთხვევაში ასეთი რაღაცები. ყველაზე დიდი მან შეიძლება მოხსნას, აი ვინ შეიძლება დინო მოხსნას ღარიბაშვილმა მინისტრთა კაბინეტში? აი ვინ? არავინ. აი ხა ვერ ფიქრობ, რომ ვინ შეიძლება მოხსნას? ტიკარაძის მოადგილესაც კი ვერ. ვერ ხო, ამიტომ აი ვერ ვიტყვე ხა როგორ უნდა აქ მარტო აქ ღარიბაშვილზე კი არა. ეკონომიკის მინისტრის მოხსნას თავია. რანაირად ეხლა, რანაირად ლობისტები ყავს ეკონომიკის მინისტრს? ძალიან ფინანსური მაინც ვერ მოხსნის? ფინანსურიც და ისე მართლა ვინ არის ვის მოხსნაც ღარიბაშვილს შეუძლია? არავინ არის. ამას ამბობ, არ ვიცი. აი ვინ შეიძლება იყოს ასეთი? არ ვიცი. და მაგ ღარიბა ჩვენ ესე ვლაპარაკობთ ისე გამოდის ხო? ხოჭერ მას შემდეგ. აი ზალკალიანს ხსნისო. ზალკალიანს რატომაც ხსნის? გასაგები აღარ უნდა როგორც ეს ბიძნა ივანიშვილი. ბიძნა ივანიშვილი ხსნის ღარიბაშვილი კი არა. რა თქმა უნდა. ოღონდ ისიც არ ვიცით ხსნის თუ არა ესე. მოგონე ხო. და ანუ ეხა შეხოთეშორის აი მის შემდეგ რაც აი ბიძნა ივანიშვილი ძალიან ცნობილი მის შემდეგ რო თქვენ რაც გინდათ ის დაუძახეთო, ნუ აი ძალიან შეურაცხყოფელი რო იყო, ძალიან სიბრალული გამჩნდა მართლა. ძალიან ამ ადამიანს, იმიტომ რომ იმდენ რამეს აუკეთებს, იმდენ რამეს რისი რამაში ყველა აჯანყდა ღარიბაშვილი და რაღაც ერევანშო. რას ამბობ? ამიტომ დანიშნა. ზუსტად იცოდა, როცა ნიშნავდა, აი ეს არც მინდა გავიმეორო, რომ რასაც გინდა ის უწოდა. არც იმაში ერკვევა, არც ამაში ერკვევა. ეს რომ იცოდა, სწორედ იმიტომ დანიშნა პრემიერ-მინისტრი. ფაქტობრივად ყველაზე ცუდი წარმოდგენის ვინც ვიზეც იყო ეგ კაცი და ვიცით სხვადასხვა წყაროებიდან ვის რა წარმოდგენის იყო, ისინი დაწინა. ისინი ზუსტად ვიზეც მაღალი წარმოდგენის იყო, ისინი მოიშორა უსწრაფესად. უსწრაფესად მოგვიშორა პოლიტიკური შემადგენელი ვინც იყავით, იმიტომ რომ მაგდენი იცის, რომ იქ ახლა ნინომაც იცის, მეც ვიცი და კიდევ ბევრი რამე იყო იქ ისეთი, რომელიც არ გამოვიდა ვთქვათ, ანუ როგორი ხელჩართული ბრძოლა იყო ჩვენს წინააღმდეგ, კოალიციაში შემავალი პოლიტიკური პარტიების წინააღმდეგ და პირველი მე გახსოვთ, რომ პირველი დარტყმა როგორი მიიღო ირაკლი ალასანიას გუნდმა და არ ჩვენ ვიყავით უკეთეს მდგომარეობაში ერთადერთი მიზეზის გამო, რომ ის რაზეც ჩვენ ფიქრობთ, რასაც ჩვენ ვაცხადებთ, თუ სახელმწიფო უნდა იმართებოდეს სხვანაირად, სხვა პოლიტიკური პროცესი უნდა ხდებოდეს, რა თქმა უნდა ისინი ამის არ ხოლოდ არეთანხმებია, რომ ბატონი ბიძინას გულში ცოტა განსაკუთრებული ადგილი უკავია, უფრო რაღაცა სათუთი ადგილი არა. არ ვიცი ხა ეს მისი სათუთი სათუთები გამბავე მართალია ვიცი. რომელსაც თითქმის 4.4 მილიარდი ლარი აქვს, რომელსაც განაგებს 14 მილიარდიანი ბიუჯეტის პირობებში, ესე იგი 30%-იანი თითქმის. არის თუ თითქმის 20-25% მოდის ამ სამინისტროზე. ეს ერთი.
ამ სამინისტროს ამ სამინისტრომ განკარგა თანხები, რომელიც ჩვენ დახმარების აქვს თვითონ რიგი ადამიანებმა რომ მივიღეთ იმისთვის, რომ არ მომკვდარიყავთ, არ დაავადებულიყავთ, რაღაცნაირად დაგვეცვა თავი სისტემა, რომ გადარჩენილიყო პანდემიის დროს. პანდემიის დროს რო ბევრი ფული მივიღეთ. ეს ფული ისე არის გაფრანი. ეს ფული ისე არის. თავრობა მუშაობთ ეკონომიკის სამინისტრომაც რაღაცები განკარგა. კი, კი, მაგრამ ძირითადი პასუხისმგებელი მაინც ამაზე არის ჯანდაცვის სამინისტრო და პრემიერ-მინისტრი. ამიტომ ნახეთ ხო მართალი ხარ ჩვენ არ ვლაპარაკობთ ამ საკითხებზე და ჩვენ ვლაპარაკობთ ვინ მოხსნა ეკატი კარდო საერთოდ არ მაინტერესებს მე ვიცი რომ მოხსნა ბიძინა ივანიშვილი თუ ვინმე საინტერესებს მე დამიჯეროს რომ არავინ არ იღებს იქ გადაწყვეტილებას რა ვინ გაბედავს რომ საერთოდ მაშინ მითხარი ივანიშვილი მოხსნა რატომ მე დღეს გამიჩნდა ეჭვი დღეს გამიჩნდა ეჭვი რომ შესაძლოა ჩვენ მართლაი რაც თქვი ეხა რომ მოუხდეს რიგარეშეს ხდომაზე ახალი მინისტრ კაბინეტის არჩევა პარლამენტს. დღეს გამიჩნდა ესე. გუშინ ფიქრობდი ესეთ რამეს, რომ ნუ შესაძლოა არა ღარიბაშვილთან ბრძოლის გამო ან დაპირისპირების გამო, არამედ სხვა მიზეზების გამო, ვინ მან მიიღო გადაწყვეტილება და ოჯახთან ძალიან დაახლოებული პირი გაუშვა თანამდებობიდან. თუმცა თუ ჩვენ იმას გავითვალისწინებთ, რომ ჩვენ არ ვცხოვრობთ აი კლასიკური გაგებით სახელმწიფო მმართველობაში, რომ არ ვცხოვრობთ აი გადაწყვეტილებები, აი რის მიხედვით უნდა ხდებოდეს ხო, რაღაცა ვერ გაამართლა, წავი პრობლემები შეიქმნა, რაღაც არასწორი პოლიტიკა ქონდა და ასე. ჩვენ ხო ასე არ ვიცით. მოუნდა დანიშნა, მოუნდა მოხსნა, ამიტომ არ ვიცი რა იფიქრა ბიძინა ივანიშვილი, შეიძლება ცუცხასიათზე გაეღვიძა. არ ვიცი. არა, ესე არ ხარ. არ ვიცი, ანუ ამის გამო და არ ვიცი, არ მაქვს უბრალოდ ადამიანი გამოვიდა ტიკა რაცა ილაპარაკა წარმატებებზე თავის სამინისტროში და გითხრა რომ აი ამდენი წარმატება გვაქვს და კარგად კი არ მახსოვს ესე 4 რო ჩამოთვალა მახსოვს ეს წარმატებები და მეორე გითხრა რომ მე პარტიაში გადავდივარო პანდემია საერთოდ არ უხსენებიათ ყველა მკარხად ვიცით რომ სამედიცინო სფეროში შექმნილი პრობლემების გამო კი არ მოიხსნა არამედ რაღაცა სხვა პოლიტიკური გაკვირვების გამო. საერთოდაც არ მოხსნილა, კაცო. საერთოდაც და დღეს აღმოჩნდა. პირველი წუთზე ამტკიცებ რომ არ მოხსნილა. ხო, სხვათაშორის გუშინ მეც გამიჩნდა ეს რაღაც ცოტა ირონიული. აი, დღეს ხო ნახეთ რომ არ მოხსნილა. არა, ის რომ რასაცაცილო იქნება რომ ცოტა ხანში ღარიბაშვილი გაუშვას ისევ სახელმწიფო და ტიკარაძე დანიშნოს პრემიერ-მინისტრად, არც ეს არ არის გამორიცხული. აი, ეს იქნება. უბრალოდ ჭერი იქნება ეს ხო, ჭერი. ასე სახელმწიფოში ვცხოვრობთ რომ ამ კაც თავში რა უდევს ამის მიხედვით კი მოდი ღარიბაშვილზე ვლაპარაკოთ და პრინციპში იცით რა არის ამ ეს ადამიანები არ არიან საინტერესო რეალურად და შეიძლება მართლა არა აქვს მნიშვნელობა თქვა ეს მინისტრი აქვს ის მე აქეთ გადმოჭდება ღარიბაშვილის მაგურად ვინ დაჭდება მართლა არა აქვს მნიშვნელობა თუმცა რაღაც მნიშვნელობა მაინც აქვს მაგალითად ღარიბაშვილი ასოცირდებოდა რაღაცა სისხლზე დაგეშვასთან და ესეთ ემოციებთან ხო რაც მან არჩევნების წინ ეს არჩევნებს ჭირდებოდა ესეთი ზედოზირება მოუვიდა რომ არჩევნების მერე უცებ კვეთრად დაამოხრუჭა ხო ხო გვახსოვს ეგ ამბავი ხო ანუ მაგისტრის დანიშნა რა მოხდება ალბათ უფრო მშვიდობის უფრო მშვიდობიანი პრემიერ-მინისტრი დაინიშნება ღარიბაშვილის წასვლის შემდეგ ანუ ნიშნავს ჩვენ მოვლენებს ცოტა წინაც უნდა გაუსწროთ არა ნიშნავს თუ არა ეს იმას რომ ივანიშვილი მიხვდა რომ უკვე ზედმეტად ბევრი ხაზები წითელი ხაზები ღვარი გადალახათ უნდა დასავლეთთან ურთიერთობაში და ცოტა დამხრუჭების დრო მოვიდა ძალიან კაკათიც ის რაც გააკეთა აი თანახა დასაჭერი ყავს ხაზარაძე ჯაფარიძე და წერეთელი და გვარამიას დასაჭერი ყავს მაგრამ აი ამდეს როგორ დაიჭერს არ ვიცი შეიძლება ის არ აქვს შეიძლება ღარიბაშვილი სწორედ იმიტომ დანიშნა რომ რაც შეიძლება მაქსიმალურ პოლარიზაციაზე მიდიოდა და ამას ვამბობდით რომ დანიშნა იმ დღიდან რომ ესე იგი საშინელი პოლარიზაცია იქნება ეხლა ეს ღარიბაშვილი თავისით კი არ აკეთებს ამას ბიძინა ივანიშვილი სურვილებს ახორციელებს ეს მაგრამ აი ნახეთ შეიძლება ღარიბაშვილმა ისე იღვაწარო შესაძლოა რამდენიმე თვეში სტრასბურგის სასამართლომ ოფიციალურად გამოაცხადოს სააკაშვილი აუცილებლად დროის საკითხია და თან საქმეში დაერთვება ღარიბაშვილის განცხადებები ამ ყველაფერს. მაგას არ აქვს მნიშვნელობა. ვისაც ხვაქ მნიშვნელობა რომ შეიძლება რაღაც გააკეთო, მაგრამ ასე არ თქვა პირდაპირ და ამან ყველაფერი თქვა პირდაპირ ეთერებში. ასეთია
ამას დაიყვნო, ეს უნდა და ბიძინე ივანიშვილს მაქსიმალური პოლარიზაცია თავისი მომხრეების ბრბოდ გადაქცევა და აი ასეთი პოლიტიკისთვის საუკეთესო იყო ირაკლი ღარიბაშვილი. დარჩენების წინ მას სჭირდებოდა ძალიან მძლავრი პოლარიზაცია. ახლა სჭირდება კიდე. ეხა ჯერჯერობით ის პროცესები, რომელიც მიდის, ეს ნიშნავს, რომ პოლარიზაცია კვლავ ღრმავდება. ჯერჯერობით არ გაჩერებულა, ხო, რომ სააკაშვილის პროცესი მიდის და ჩვენ ვნახეთ, დიახ, მეც პირადად ირაკლი ღარიბაშვილმა მომიხსნა დილემა სააკაშვილის პოლიტპატიმრობასთან დაკავშირებით. ნამდვილად მქონდა ეს დილემა, რომ თქვენ იცით, რომ მის წარსულ საქმიანობას მე როგორ ვაფასებდი, მაგრამ ადამიანის უფლებები როცა ირღვევა, ნებისმიერი ადამიანის უფლების დაცვის ადარაჯოზე უნდა და ღარიბაშვილმა გამოიწერა ის, რომ ბევრი არამიშისტი, არანაციონალური მხარდამჭერი აღმოჩნდა სააკაშვილის დამცველი. ხო, არა, ღარიბაშვილმა პირდაპირ გვითხრა ის, რისი თქმაც არ შეიძლებოდა, რომ პოლიტიკაში რომ არ წასულიყო, არც დავიჭერდითო, ანუ მარც აბჯულებას უ არ გაინტერესებდაო და კარგად თუ არ მოიქცეოდა, მუხლებს დაუმატებდითო. ეს არის კლასიკური პოლიტპატიმრის გაგება და ეს გვითხრა ღარიბაშვილმა და რაც შეეხება აი ის როგორც მოექცნა სააკაშვილს, ხომ? ეხლა ეს ღარიბაშვილმა ეს რო გვითხრა, მას მოსმენილი აქვს ეს სიტყვები? თვითონ კი არ დაება, ოღონდ ის ვის გულისხმობ, ვის აქვს მოსმენილი? ღარიბაშვილს, ბიძინე ივანიშვილისგან აქვს მოსმენილი ეს სიტყვები, უბრალოდ ხმამაღლა თქვა ეს. აი დღეს ნაძვის ხეზე იყო მისულ, ნაძვის ხის ჩართვაზე, ბოდიში თუ ანთებაზე და თქვა, რომ საკმაოდ რთული წელი იყო 2021, მაგრამ ეს იყო დიდი გარდატეხის წელიო, ძალიან ბევრი საქმე გავაკეთეთ, ქვეყანა დავამშვიდეთ და დავაწყნარეთ, თქვა ღარიბაშვილმა. ხო, აი როცა სიტყვას ფასი არ აქვს, ხო, აი მე ზოგჯერ ვფიქრობ, რომ მართლა ლაპარაკსაც აზრი არ აქვს სიტყვებს, ისე მნიშვნელობა ისე შეუცვალეს. თურმე ეს ყოფილა 5-6 ივლისი, აი ეს სააკაშვილის კონვენციური დანაშაული, რომელიც სახელმწიფომ ჩაიდინა პატიმარი სააკაშვილის წინააღმდეგ, ეს საოცარი დაპირისპირება, ეს მუდმივი პოლიტიკური პროცესების სასამართლოში, მამუკა ხაზარაძე, ბადრი ჯაფარიძე, ვატო წერეთლის მამა, ავთო წერეთელი. უახლოვდება დასასრულს ეს პროცესები და გვითხარით, თუ შეიძლება თქვენი აზრი რა. მე არ ვიცი რას მოიფიქრებს ბიძინა ივანიშვილი. მოუნდება მათი დაჭერა და ეს სასამართლო აუცილებლად გამოიტანს გამამტყუნებელ განაჩენს. ორის მოუნდება, ორს დაიჭერენ. სამივესი მოუნდება, სამს დაიჭერენ. ერთის მოუნდება, ერთს დაიჭერენ. და ჩვენ ხო ვიცით, რომ ეს იქნება აურზაურის ახალი ციკლი. და მოდი პირდაპირ ვიტყვი, ვისაც უნდა ეწყინოს, ვისაც უნდა მოეწყინება, მაგრამ არ დასრულდება. დარწმუნებული ვარ, რომ დასავლეთის ხრიდან აი ამ 4 ადამიანის, როგორც არის გვარამია, ავთოწერეთელი, მამუკა ხაზარაძე, ბადრი ჯაფარიძე, დაპატიმრებას ბევრად უფრო მწვავე რეაქცია მოყვება, ვიდრე მიხელ სააკაშვილის დაპატიმრებას. აი ამ ადამიანების დაპატიმრებაზე რეაქცია იქნება უმწვავესი დასავლეთის ხრიდან. ანუ ახლიდან დაიწყება კიდე რაღაცა ციკლი. გამოუშვით, არ გამოუშვებთ, მოვილაპარაკოთ, ოპოზიცია მერე კიდე უნდა დაждდეს მაგიდასთან, რაღაცა შეთანხმებას მიაღწიონ და რუსეთივით იქცევა. რაც შეიძლება მაღლა წევს თამასას, იჭერს რაც შეიძლება მეტ ადამიანს და მერე დათმობად ასახებს იმას, რაც არ უნდა გაეკეთებინა თავის დროზე და 3-დან 2-ს გამოუშვებს. კვაც და ყველანი კმაყოფილი და ეს მისი აი ესეთი ტაქტიკური სულები, რასაც მივეჩვიეთ, ხომ? იგივე სააკაშვილის სამანტყოფოში გადაყვანაზე, როდესაც ადამიანის თავის სიცოცხლეს და ღირსებას ეხება საკითხი, რა საკვირველია, ისეთი ადამიანები გაერთიანდნენ, რომლებიც საერთოდ არ არიან სააკაშვილის მომხრეები, ხომ? და მთელი საზოგადოებრივი პროცესი წავიდა სააკაშვილის გარშემო და შემდეგ როცა გადაიყვანეს სამანტყოფოში, საზოგადოება ცოტახანი დამშვიდდა, დაწყნარდა. ანუ ხელისუფლებამ გადადგა ის ნაბიჯი საზოგადოების ამხელა ნერვიულობის და ზეწოლის შედეგად, რაც უნდა გადაედგა ექიმების რეკომენდაციის თანავე. და ამაში აი ამხელა ფასი გადააეცა, ფასი მოითხოვა, მან რა ქვია. ასე რომ
ბიძინა ივანიშვილის პოლიტიკა დიახ არის პუტინი პოლიტიკის ნაირი. რა შეიძლება მეც დააშავებს, მე იქი და რაღაცებს დათმობს და დასავლეთ ვითომ მოლაპარაკებების შედეგად იპოვის კომპრომისი. ეს არის მისი. ბატონო, ანი მე რაც მახსენდება, ბოლო 2 წელი ყოველ შემთხვევაში 2019-დან მოყოლებული რომ გადავავლოთ თვალი, რა იყო ხო, განსაკუთრებით 20 ივნისის შემდეგ, როცა ქვეყანა დაიქცა, გამოვიდა პროპორციული შეფერდა. მე გადაგვაგდო, მე დასავლეთი ჩაერთო. მე იყო მოლაპარაკებს რაუნდ, პარალელურად ვიღაცებს იჭერდა პოლიტიკურ ლიდერებს. მე სხვადასხვა რაუნდების დროს უშვებდა. მე კიდე დაიჭირა ვიღაცები. მე კიდე გამოუშვა ხელმოწერის დროს შალმიშელის დოკუმენტს მოაწერა ხელი. მე ერთ პუნქტი და არღვია მეორე მესამე ძალიანად გადააგდო. თქვა რომ აი ერთო მაინც შევას რომ ეხა იმერძეს ამ რომ უნდა გადაგაგდოთ. ეხა კიდე დაიჭერს ყველა ხო როგორღაც გამოვიდა. ეხა მიშა არ დაჭერილი, მაგრამ კიდე დაიჭერს 4 კაცს და ასე მგონია რომ მე ახლიდან დაიწყება კიდე ყველაფერი. მაგას ვამბობ რომ მე ახლიდან დაიწყება ის გამოუშვა. მე ერთი დასავლეთ რომ აი მოდი ხა დავსვით და ველაპარაკოთ რომ აი მე პროპორციულს მოგ გამისთვისაც იჭერს რომ მე ოპოზიცია ეტყვის რომ პროპორციული ფეხებზე მკიდია ბოდიში თუ შენ ახლა ამ პატიმრებს არ გამოუშვებ. აა ეს პატიმრებს და გამოუშვებ. ალბეთ მაშინ გამოუშვებ. მე მადლობა სათქმევინებენ ოპოზიციას რომ პატიმრები გამოუშვა და ისინიც იყვნენ ხო რა კარგია მადლობა პროპორციული მოქცა პატიმრები გამოუშვა. მოკლედ აი მე ზუსტად ეს პროცესი ცოტა თანმეცინებათან რაღაც სისულელებს ვაპარაკობ. აი ეს არის რეალურად ჩვენი რეალობა და შეუძლებელია ივანიშვილმა არ იცოდეს რა რო დაიჭერს ხაზარაძე ჯაფარიძე ღარიბ მითუმეტეს სააკაშვილი ციხეში უზის ახლა კიდე ამათ რო დაიჭერს გვარამიასაც უზედ მიაყოლებს კიდე და ავტოწერეთელს ორი ტელევიზიის დაფუძნებელს ორი არასახელისუფლო არხის დაფუძნებელს საუბრობთ ეს მოხდება აი როგორც მოგიდგენია ეს პროცესი და ისე როგორ დაჭერებს როგორ ლაპარაკობ აი თუ და ვეცინება აი რა ხდათ ეხა ჩვენ ხომ აი ნახეთ ხო ეხა ვიცით რომ ეს რეალობაა უცნობა მას გააკეთებს იმ თემამდე მივედით რისი გაგრძელებაც მე მინდოდა და თქვენ თვით რა ხომ შვიდი პრემიერ მინისტრი მოუნდებაო ნუ რა უკაცრავად არა რა თქმა უნდა იმიტომ რომ ამოსაწურია პროცესი ხა ნახეთ როგორი მათი ლოგიკა როგორი არის აი ბიძინა ივანიშვილის და ქართული ოცნების ლოგიკა ისინი ფიქრობენ რომ ეხა ვიდრე მიშა სააკაშვილის თემა ცხელია ვიდრე ანუ პოლიტიკურ დღის წესრიგს უნდა თამა თუ არ უნდა თქმის მიხეილ სააკაშვილი მათ ხომ თავიანთი მომხრეები და თავიანთი აქტივისტები ძალიან ადარდებთ რომ არ დაეფანტოთ და არ გაექცეთ. ამიტომ მათ რაც შეიძლება ხშირად უნდა აი ესე გულზე ჯიღის სემით ვიღაცა უნდა გამოვიდეს და უნდა იძახოს რომ აი ასე იზამენ. ხა შეიძლება თქვა არ თქვა რომ კიდე უარეს უზამენ მიშას აკავშ, მაგრამ აი არ გამოუშვებენ 6 წელს მოიხდის, იმიტომ რომ დააშავა, იმიტომ რომ ასეკნა, იმიტომ რომ იცით როგორ არის რომ ამას გარდა საკუთარი მომხრეების გულის მოგების აქვს სხვა დანიშნულებაც. ისეთი გაჭირვებაა ქვეყანაში, ისეთი პრობლემებია და იმდენად რთული მდგომარეობაა, რომ სანახაობით უნდა გადაფარონ პროცესი. აი ხა წარმოიდგინეთ, არურჩევნია მაგალითად ილაპარაკოთ მიშა სააკაშვილის ჯანმრთელობის მდგომარეობაზე, ვიდრე იმაზე, რომ მაგალითად პროცენტები უფრო მეტად გაუძვირდათ ადამიანებს, რომ ინფლაციის ნიშნული არის ძალიან მაღალი, რომ პერსპექტივაში კიდე უფრო რთული მდგომარეობა იქნება, რომ ქვეყანა როგორც ასეთი ჩამოშლილია და მაშინ რა საკეთებს ხელისუფლება. ასეთ შემთხვევაში ხელისუფლება ხო უნდა იყოს სახში წასული, დიდი ხნის წინ უნდა წასულიყო ეს ხელისუფლება სახში. ამიტომ რომელი აი მაგალითად კუჭავა რო გახდეს, ეხა პრემიერ-მინისტრი და აი ესე რო დაიწყოს ხელები და მოდი მშვიდად ვილაპარაკოთ და ესე და აი წარმოგიდგენიათ ეხა რომ ასეთი პრემიერ-მინისტრი არაწყობს, არაწყობს, არ ჭირდება, ჯერ არაწყობს, ამის თქმამდე ჯერჯერობით, ვიდრე ჯერ კიდე რაღაც აი ასეთი აქტიური პროცესისთვის პროცესი არის და ასეთი ცხელია პროცესი, როცა ძალიან მათთვის ძალიან მნიშვნელოვანი არის მათი მხარდამჭერების განწყობები, რომ აი აჩვენონ აი რა მაგრები ვართ, ნახეთ რა შეგვიძლია. მიშა, სტატისტიკის ციკლი გაგრძელდება. ჯერჯერობით არამოწურულა ციკლი, ციკლი არ დასრულებულა. მაშინ აქტუალურია და ჭირდება ისე. მე ასე ვფიქრობ. მე ასე ვფიქრობ. წლის ბოლომდე ჭირდება. მე ასე ვფიქრობ. Ну, იანვრის ბოლომდე ალბათ. მე ასე ვფიქრობ. ეხლა რა შეეხება? სტატისტიკაშიც ცოტა კარიკატურულია. რომელია სერიოზულობაში კარიკატური, რომელი არ იქნება?
აი სერიოზულობაში რომელი არ იქნება კარგად. აი ნახე, მითხარი ისე, ერთი ადამიანი მითხარი, არ ვიცი რა სულებზე რომ თან დაიჭირონ ვიღაცები, თან. აი ხა რა შეიძლება, აი ნახე რა შეიძლება. თან მედია სუსი, მედიას მოუჭირონ იქ სუსმა იმუშაოს და თან კულტურულად გამოვიდეს ხოლმე კუჭავა და რაღაცა ეს დარბაისერი სახით ველაპარაკოს რა. ნა, ნინო, თან დემოკრატია. იქ ხოში და იქ ხოში და ბძოლებიც არის ესე ხო არ არის კაცო, მარტო კალაძე ხო არ არის იქ. იქ უბრალოდ მარტო ღარიბაშვილი ხო არის კალაძია თავის გავლენებით. იქ ობახიძია კუჭავას გავლენები პარტიაში მაღალი არ არის. მინიმუმეთეს კაცო რო არ აქვს გავლენები. აჭირდება ამ ეტაპისთვის თქო, სხვა რამეს ვამბობ. მერე როცა ამ სიტუაციას და ჯერ შიგნითაც ქაოსი აქვს ჩემს ხელთ არსებული ინფორმაციით და მარტო ლილუაშვილის იმედზე ვერ იქნება, რომ ლილუაშვილი დაალაგებს იქ სიტუაციას. ჯერ არ არიან აქამდე მისულები. ამიტომ ჯერ ჩემი აზრით ღარიბაშვილი სჭირდება, თორე ხვალვე გაუშვებს. მე სულ მეცინება ხოლმე რომ ამბობენ, აი ეს უყვარს. ვინ უყვარს? რომელი უყვარს? რომელი? და კიდე ერთ რამეს ვთქვი, კიდე რომ აი თქვენ რომ ამბობთ ხა რომ ხაზარაძე ჯაფარძე, მე ფიქრობ ამაზე სხვათა შორის, აი რამდენიმე დღეა ვფიქრობ, რომ წარმოიდგინეთ, ძიმე საქმეა, პარტიის ლიდერები არიან, იქ ის არის და წარმოიდგინეთ, რომ უკვე დასკვნითი ეტაპია. სამი წელია პროცესი მიმდინარეობს, მუხლი ძიმეა, სახლში ვერ გამოუშვებენ, ვერ გაამართლებენ. რატო ვერ გაამართლებენ? მოსამართლეს არ შეუძლია. აი, ერთადერთი ეგ ამბავი არის, რომ შეიძლება მიროვა ჩაიდინოს. ოღონდ ეს იქნება შეთანხმებების ხოთ შორის. ესეც იქნება შეთანხმებული. ამ ბოლო დროს რომ კარგი ბედი შეიძლება არ ელოდეთ, მაგალითად დასავლეთის სანქციები, როგორ ნახეთ, აი უკრაინაში მაგალითად სანქცია. დასავლეთამდე ჯერ ბიზნეს ივანიშვილის შიში აქვს ამერიკა, ხო? ეს ივანიშვილის და ამათი შიში აქვს დასავლეთამდე. ამ მოსამართლეებსაც და ყველასაც ყველა მოსამართლეება და ბევრი ფული უნდა თითო ისე ირდონ კომპრომატები უჭირავს ყველა მოსამართლე, ისე როგორც სხვა მაღალ ჩინოსანი, ვინც მათთან არის. რატომ ავიჩო? ანუ შანსი არ არის, რომ რომელიმე მოსამართლე წინა. მე ძალიან მინდა, რომ ეს მოხდეს. მართლა გულწრფელად ვიცი, აი ძალიან მინდა. ნეტავ ეს მოხდეს, ასე, იმიტომ რომ გამიჩნდება იმედი, რომ ჩვენ რაღაც უკეთესი ქვეყანა შეიძლება გავაკეთოთ, თუნდაც ამ სიტუაციაში, თუნდაც ქართული ოცნების ხელისუფლებაში ყოფნის დროს ჩვენ შეგვეძლება, რომ პროცესი უკეთესობისკენ დავძრათ, მაგრამ აი არ ვარ ამაში დარწმუნებული. სამწუხაროდ ერთადერთი რაც მინდა ვთქვა, როგორც დავასრულოთ, ხო, მე მგონია რომ ღარიბაშვილი, წულუკიანი, კობახიძე 5-6 ივლისი გამოხატავს ამ ხელისუფლების არს. კუჭავა იქნება მოჩვენებითი ფასადური დასავლეთისთვის გაგორებული, თუ კუჭავას ჭირდება ის ფასადი, თუ არც კი ჭირდება ფასადი. ხო და აი ეგ ძალიან საინტერესო კონტექსტია. ჩვენ ვუყურებთ, რომ ძალიან უხეშად ეკიდებიან ჩვენი დასავლეთ პარტნიორების მოწოდებებს და როგორ პასუხობენ და აქ სუვერენული დემოკრატია გამოგვიცხადეს. ფაქტია, მნიშვნელოვანი პროცესი მიდის უკრაინაში და მე მგონია, რომ ძალიან მნიშვნელოვანი იქნება, როგორ მოიქცება დასავლეთი უკრაინასთან დაკავშირებით და ამის მიხედვით ბატონი ბიძინა ან უფრო მეტ მას გაუწევს ანგარიშ დასავლეთს, ან კიდე უფრო დიდი ნაბიჯებით წავა პუტინის რუსეთისკენ. დიდი მადლობა გაცემაში მონაწილეობისთვის. ნიგოგვაძე ან მიროტაძე იყვნენ ჩვენი სტუმრები. დავრუნდებით რეკლამის შემდეგ. იაგო ხვიჩია, კირჩის ლიდერი, არის ჩვენი სტუმარი.